Rambo თუ Terminator? Terminatori ალბათ. იმიტომ რომ მაინც რობოტი არის. მოუგებდა ალბათ ჩემი აზრით. გააჩნია რა შემთხვევაში. Terminatori. რავი, უფრო ძლიერია. მე რომ მკითხო, ორივე მაგალითი უფრო და ჩაკნორის დაბრიდავს ორივეს. აი სვეჩი რა, ბუსლესთან რო თემები გააჩალიჩეს, ეგ მაგარი ტყვილია და უნდა მოსო ბუსლიერება, ვაფშე მაგარი უაზრობას აქვს, ვაფშე ნაფიქრიც არ აქვს არაფერზე. Rambo თუ Terminatori? Terminatori. რატო? რავი, რკინის კაცია. ძალიან უგებს Terminatori და რა ვქნა? Rambo თუ Terminatori? არც ერთი და არც მეორე. რატო? გიორგის ააკაცო. გიორგის. Rambo თუ Terminatori? რა Rambo კაცო, რა Terminatori? რა გინდა ვერ გავიგე. რომელი მოერევა? Rambo თუ Terminatori? ვაზე ჩქვი მაშინ გაიგებ. აბა რა გითხრა მე? მაინც. ეს დედას მეორისას კაცო, რა გინდა ვერ გავიგე. Rambo მისა Rambo თუ Terminatori? Wanda. Rambo. Rambo. მე მას კონსერვატორი ვარ. დავე და Rambo. Rambo. რატო? რავი. უფრო უფრო ცოცხალია რავი. Stallone. მაინც ქართველს გავს Italia. Rambo თუ Terminatori? What is Pakistan? აა. Rambo, იცი Rambo. Stallone. No. No. Terminatori? Tanto Terminator. Kartuli no. Kartuli no. Terminator. No, no. No? Rambo? No, no. Wow. Oh. Ah, it's got smart. Ai, Maria. Rambo. Rato. Aruitsi. Mainz? Emagas provi, ek provi tsi. Anuek. Rambo provi tsi. Ki. Terminator. Rato. Terminator. Ანუ რა კრიტერიუმი Terminator? რა უფრო მაგარია? უფრო მაგარია ვიდრე Rambo? კი. და Rambo რო იკერავს იქ რაღაცებს? მე Terminatori მინდა. უნდა და აჰა. Rambo თუ Terminatori? Rambo. რა ვიცი? ადამიანია ბოლო-ბოლო ეს Terminatori არა. და მიმაშია რომ ძალიან მიკორძოვებული ტელევიზია ხარ. და Rambo თუ Terminatori? კაი და. ლა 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 ლა